სალმებით, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვარ. თქვენ შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ ჩვენს Facebook გვერდზე და მოგწეროთ თქვენთვის საინტერესო საკითხების შესახებ. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ თემებს, რომელთაც დღეს მიმოვიხილავთ. ბავშვები იქნებიან დღეს ჩვენი ყურადღების ცენტრში და თემატურ ვიდეოებსაც შემოგთავაზებთ. გარდა ამისა, მიმოვიხილავთ ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ პროცესებს და მაღალმთიან აჭარაში მცხოვრები ქალების ყოველდღიურობის შესახებ მომზადებულ რეპორტაჟებს წარმოგიდგენთ. გარდა ამისა, გაგაცნობთ ივერი დუმბაძეს, ინტერნეტ ტექნოლოგიების თვითნასწავლ სპეციალისტს, რომელიც ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ კვაშტაში ცხოვრობს. როგორც ხედავთ, წინ დატვირთული და მრავალფეროვანი ჰეშტეგი გელოდებათ, ასე რომ დარჩით ჩვენთან და ადევნეთ თვალყური ჰეშტეგს. ახლა კი დავიწყოთ პირველი თემით. პირველი იმისი და ბავშვები. ასე დავასათაურეთ ვიდეო, რომელშიც ნინია, დავითი, კატო და კონსტანტინე საკუთარ სურვილებს, ინტერესებს, გულისტკივილსა და სასკოლო ცხოვრებასთან დაკავშირებულ გამოცდილებაზე ისაუბრებენ. ვიდეო ლევან დევაძემ მომზადა, ვნახო და ჩვენ მალე დავბრუნდებით სხვა თემით. გამარჯობა, მე ვქვია ნინია ქათამაძე და ვარ 7 წლის. მე ვარ დავით პატარაია, მე 7 კლასში 12 წლის. მე ვარ კატო აბაშიძე, ვარ 11 წლის, მე 5 კლასში. გამარჯობა, ჩემი სახელია კონსტანტინე ჟავანაძე, ვარ 11 წლის და ვწავ მე 5 კლასში. მე ვარ თითქმის მეორე კლასში. ყველა თავისუფალია, მშობლები არავის არაფერს არ უშვის და ვერთობით. და ტენი ვჭამე, ვიცეკვე, მიმღერე. მეგობრებთან ერთად ისე, ანუ ოჯახთან ერთად იყო პარკში, ისე ნო კაფეებში, არო. რატო არ უნდა იყოს ბედნიერები, როცა ამდენ ლამაზ რაღაცებს უკეთებენ და თქვია. მე ისე გამიხარდა რომ გავქიშდი კინაღამ. ფიზიკა ჩემი საყვარელი საგანი, იმიტომ არის, რომ ძალიან საინტერესო საგანი არის. შეიძლება გითხრათ, გამორჩეული საგანი არ მაქვს. ყველა საგანი ძალიან მიყვარს. ტექნოლოგიებში კარგად ვერკვევი და ძალიან მიყვარს საერთოდ კომპიუტერებზე ან ტელეფონებზე რაღაც ჩალენჯი. ჩემი ჰობი არის, როგორ უნდა ვთქვათ, ახლა რა არის ჰობი? ჩემი ჰობი არის კომპიუტერზე თამაში და ხატვა. მე საგანი მიყვარს სპორტი და ხელოვნება. ჩემი ჰობი უმეტესად არის სპორტი და ხელოვნება. ძალიან მიყვარს ხატვა სხვადასხვა პერსონაჟების. 6 წლიდან თამაშობ ფეხბურთს თან ოჯახშიც ბევრი ფეხბურთელია და ეგეც მოქმედებს ალბათ ჩემს. სპორტი განსაკუთრებით მიყვარს, იმიტომ რომ ძალიან ენერგიული ვარ. ჩემ მამიკოსთან ფილმების ყურება. ალბათ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ გაკვეთილი არ იყოს უბრალოდ გაკვეთილი და მარტო საგანს არ შემოეფარკლებოდეს. ძალიან მეყვარს სკოლაში წასვლა. ბედნიერი ვარ, რომ მივდივარ ჩემ კლასელებსაც ხედავ, მასწავლებლებიც აქ არიან და ბევრ საინტერესო რაღაცებს ვეცნობი. მე მიყვარს სკოლაში სიარული, დედამში მაყვარა და თვითონაც მაინტერესებდა. კარგი მასწავლებელი აუცილებლად უნდა იყოს კეთილი, მაგრამ არა ძალიან, რადგან შეიძლება ბავშვებმა დაიწყონ ყავანი და მასობრივი სიკეთის გამო ვერ გააჩერონ ისინი. ამიტომ ცოტა მამაციც უნდა იყოს. ჩემი მასწავლებლები ძალიან კარგები არიან. ფიქრობ, რომ საუკეთესო მასწავლებლები არიან მთელ ქვეყანაზე. ძალიან მეგობრულები არიან და კეთილები. ბევრი საგანი იყო ასეთი, რომელიც მასწავლებლის გამო ინტერესი დაუკარგე და ძალიან მოქმედებს მასწავლებელიც. გაკვეთილი უნდა ჩაატაროს წყნა, რა შეეცადოს, არაფერი არ იყვიროს ან ბავშვებზე ხელი არ აწიოს. ანდაც ეს იშვიათად ხდება ძალიან. ონლაინი ისე რა საინტერესო იყო. ყოდა ეხლა მართლა სკოლაში რომ დავდევარ, უფრო საინტერესოა. გაკვეთილები მართლა მოსაბეზრებელი იყო ონლაინ და დიდად გაკვეთილის სწავლა აღარ გვეხალისებოდა. უმეტესი ბავშვები ჩიტერობდნენ, ანუ ვითომ მიკროფონს გამორთავნე, არ შეეძლო ჩართვა, არ ესმოდა თქმა. ან რამე ასეთ. სკოლაში სწავლა უკეთესი არის, იმიტომ რომ შემიძლია ურთიერთობა მქონდეს ჩემ კლასელებთანაც, ვილაპარაკო, ვისაუბრო დასვენებებზეც. სამყაროსა და სკოლა არსებობდა ალბათ შედარებით ადამიანები, რომლებსაც განათლება არ ექნებოდა მიღებული და უაზრო საქციელებით ქნებოდნენ სავსე.
აი არის ქვა, არის მითონგზები, მანქანები არ არის, შეიძლება ხისგან გაკეთებული ბორბლები და რაღაც რაღაცები არის, მაგრამ ტექნოლოგიები არ იქნებოდა ციგნების კარეში. სკოლა არ არსებობდეს, ჩემი აზრით სამყარო მოსაწყენი იქნებოდა, ტოლერანტობა არ იქნებოდა და გაუნათლებელებიც იქნებოდნენ ადამიანები ალბათ. სკოლას რომ დავამთავრებ, მინდა რომ ვიყო პოეტი და ლექსები დავწერო. სამეერთე საუკუნეში არ წარმომიდგენია ისე, რომ ბავშვმა არ ისწავლოს, რადგან ყველაზე მნიშვნელოვანი პირობაა ამ დღესდღეობით. მეჯერი ჩემ ხელან ჩემზე ცოტა დიდი ბავშვები ფიქრობენ, რომ მშობლების შარევა ცხოვრებაში არ უნდა. ეს უმეტეს შემთხვევაში მართლმასია, რადგან მშობლები უმეტესი ახავ ერიგებენ ჩვენ დროს და ჩვენ გაგება მათთვის ძალიან ძნელია. Ну, მაგრამ მშობლების ჩარევა ცხოვრებაში აუცილებელია, იმიტომ რომ ბავშვი შეიძლება რაღაც ეძნოს, ანუ ვერ გააკეთოს, ძალიან ძნელი იყოს მისთვის და მშობლისგან დახმარება ჭირდებოდეს. მაღალი შენობები ძალიან არ მომწონს. ფიქრობ, რომ ცოტა უფრო დაბალი რო იყოს, ლამაზი იქნება. მე ბავშვებს უსურვებ ბედნიერებას. სასიამოვნო იყო თქვენთან ერთად ლაპარაკი. დიდი მადლობა. მე თქვენ დაგეხმარებით. ბავშვების თემას ისევ დავუბრუნდებით, მანამდე კი პოლიტიკა, პოლიტიკურ ველზე თვითმმართველობის არჩევნებისთვის მზადება დაიწყო. გიორგი გახარიას პოლიტიკური პარტიის პრეზენტაცია უკვე შედგა, ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში შედის. ქვეყანაში არსებული სოციალური პროტესტის კერაც მრავლადაა, შესაბამისად სასაუბროც და სამსჯელოც არანაკლებია. პოლიტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი გვერდება Skype-ით აღნიშნულ თემაზე სასაუბროდ. ბატონო პაატა, მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ გესმით ჩვენი? კარგად გესმის თქვენი. მოგესალმებით, მიესალმებით ტელემაყურებელს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო პაატა. სანამ უშუალოდ პოლიტიკურ ველზე არსებულ რეალობას მიმოვიხილავთ, ძალიან მნიშვნელოვანი პროცესის მომსწრე ვართ, რაც შეეხება კონკრეტულად ნინოწმინდის პანსიონის საქმეს და აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენ პირადად როგორ შეაფასებდით ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობის ნაწილს კონკრეტულად ნინოწმინდის პანსიონთან მიმართებით, რა უნდა გაკეთდეს და რატომ სდუმს კვლავ სახელმწიფო. მოგესალმებით, ძალიან მნიშვნელოვანი თემა შეეხეთ, რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ყველას გვაშფოთებს. ეხლა სახელმწიფო დუმს რა თქმა უნდა მეტი აქტიურობა უნდა იყოს გათახვით, მაგრამ ისო სახალხო დამცველი ჩაერთო, სახალხო დამცველი მაინც არის ეს, ეს არ არის არასამთავრობო ორგანიზაცია, სახალხო დამცველი სახელმწიფო ბიუჯეტზეა, სახელმწიფო სახელმწიფო სტრუქტურა, მეტაკრებას შედარებით დამოუკიდებელი, მაგრამ მაინც სახელმწიფო სტრუქტურაა და მე დიდი მადლობა და გადავხადო სახალხო დამცველს, რომ ის ასე პრინციპულად და კატეგორიულად მოითხოვდა ამ პანსიონის მიმართ მეტყურადღებას, მან გამოითხოვა შესაბამის დოკუმენტები და როგორც ჩანს, როგორც მან აღნიშნა 16-20 წლის ფარგლებში, რამოდენიმე სისხლის სამართლის საქმე აღიძრა, უნდა რაღაც საზოგადოება კარგად გაითავისოს, რომ ამათი გულის ან ეპისკოპოსის წინააღმდეგ რაღაც გულიზება აღნიშნავს ეკლესიის წინააღმდეგ გულიზებას. საუკუნეებიდან მოდიოდა ასე, როგორც ქრისტიანობა გახდა ოფიციალური, მუდმივად იყო ასეთ ადამიანები. ამიტომ გავიჭიროთ ეკლესია და ვიღაც უხილსი საბრძოლოები, რომ შეიძლება იყო არ გამოუწოდოს და გამოძიება დასკვნის ხუთი. ამიტომ საკუთებას ნუ გასაკეთოს ეს ვიღაცაა ეკლესიას, არამედ ეკლესიას არის, ეს არის ჩვენი ფაქტები, ჩვენი ეროვნები, ჩვენი იდენტობა, ჩვენი სახელმწიფო ერიობის აქეთვე არფელი არა, მაგრამ ყველგან ხდება უხილსი ხალხი ხო გახდებიან, მათ შორის ეკლესიაში. ეს არ არის ჩვენი მოგონი ქართველების მარტო და სამართლიანი არაფერი არაა. რაც უფრო მალე გაიწმინდება ეკლესია ამ ტიპის ადამიანებისაგან, უფრო მე ღირსებას და სიმპათიას მოიპოვებს. დიახ, ბატონო პაატა, გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ჩვენ თქვით, რომ პოლიტიკური სივრცე, პოლიტიკური ველი იქნება ჩვენი საუბრის ძირითადი თემა და მე გავიხსენებდი ჩვენს წინა შეხვედრას, ხო, გულისხმობთ თქვენ სტუმრობა, სადაც თქვენ თვით, რომ მოვა თვითმმართველობის არჩევნები, მაგრამ არ მოვა ვადამდელი. დღეს რა პოლიტიკური რეალობა გვაქვს სახელმწიფოში და ასევე გვაინტერესებს ისიც, რომ ასე თუ ისე უკვე პოლიტიკური პარტიები ემზადებიან თვითმმართველობის არჩევნებისთვის. როგორ ემზადება ერთის მხრივ ამ შემთხვევაში ოპოზიცია და მართველი პარტიის პოზიციები როგორია ამ კუთხით? რა სამზადისს ხედავთ უკვე როგორც ამომრჩევლები დღეს?
დიახ, სამწუხაროდ ძალიან გვიან დაიწყეს თვითმართველობის არჩევნებზე მუშაობა, თანაც როგორც მე ვატყობ, უმრავლეს შემთხვევაში თვითმართველობას არჩევნებს როგორც ოპოზიცია, ისე ხელისუფლება აღიქვას როგორც რეფერენდუმს ვადამდელ არჩევნებისთვის, რაც არის ძალიან ხუბლა დამაზიანებელი ქართული დემოკრატიისათვის, იმიტომ რომ თვითმართველ არჩევნები ნებისმიერ სახელმწიფოში ეს არის მიდამეტი დემოკრატიისა, ადამიანების აბსოლუტური უმრავლესობა დემოკრატიულ სახელმწიფოებში. თვითმართველობის არჩევნებში ხედავენ დემოკრატიას, ისინი კონკრეტულ ცნობებს, თავის მერებს, საქართველოს წევრებს, მონაწილეობენ არჩევნებში, ამიტომ ეს არის ფუნდამენტი დემოკრატიისა. სამწუხაროდ ეს არის ყველა ვარიანტს ვიკასისთვის, ვადამდელი არჩევნებისა და საპარლამენტო არჩევნებისა და ზოგიერთისთვის ხელისუფლებისთვის შეუძლებელი ვარიანტს, რათა ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები. ეს ძალიან გულდასაწყვეტია, როცა პოლიტიკოსები ასე აზროვნებენ და აღღერები კიდევაც და საზოგადოებაში შეერთ მცდარი განცდა, რომ ეს თითქოს არაფერი არ არის და ეხლა ჯობია გამოვიყენოთ, რაკი ჯოხი მაქვს, ხელში ჯობია რაღაც გამოვიყენოთ სხვა რამისთვის. ეს არის ძალიან მცდარი დამოკიდებულება. ამიტომ მე მგონი, რომ საჭიროა პოლიტიკურ პარტიებმა მიილაპარაკონ, რა არის რეალური თვითმმართველობა, რა არის დეცენტრალიზაცია, რა არის ადგილზე ბიუჯეტი, როგორ ფორმირდება, ვის უფლებები აქვს და ასე შემდეგ და არა ის რომ მოდი ახლა დავამართოთ ხელახლა ქართული ოცნება და მოიპოვოთ უფლება რომ მე მოხვდე პარლამენტში ვიღაცა. სიტყვაზე რათა მე დღეს ვერ მოხვდი, შარშარ ვერ მოხვდი პარლამენტში, ახლა მე და მოხვდე პარლამენტში. ეს სხვადასხვა მოვლენებია პარლამენტი და სხვადასხვა მოვლენებია თვითმმართველობა. არანაკლებ მნიშვნელოვანი თვალო უფრო მეტად მნიშვნელოვანი არის ჩემისთვის და ბერისთვის ადგილობრივი არჩევნები და ადგილობრივი თვითმმართველობა. ამიტომ გახარია შემოსვლა ეხლა ასევე, რა თქმა უნდა, განიხილება ამ ფორმით, რომ ფართოს თუ არ წაართოს გახარია იმდენ ხმებს ქართლოცნებას, რომ მან ვერ მოაგროვოს 53%. და რა თქმა უნდა, ინტრიგა, მთავარი ინტრიგა, გახარია რომ ვერ გამოიმარჯოს არჩევნებში 200-ზე არ არსებობს, ის ყველაზე მეტი რაც შეიძლება იყოს 7-8%-ია. მაგრამ შეიძლება 7-8%, რომელიც არაფერი არ არის ჩვენებრივ საშუალო დონის პარტიისთვის, ნაკლებს აიგებს უფრო მეტად, მე ასე მგონია. მაგრამ შეიძლება იყოს საბედისწერო ქართული ოცნებისთვის, რომელიც 53% აქვს მიჯნა. აი, რო არ კონდეს ეს მიჯნა 53% და რო არ კონდეს ეს შეზღუდვა, მაშინ ქართული ოცნება სულ არის ფიქრებდა, სულ არის დარდებდა გახარიაზე. მაგრამ გახარია იქნება თუ პეტრიაშვილი იქნება მშულობა არ აქვს ამას, მისთვის მშულობა რომ ვიღაცამ შეიძლება მათ ხმები წაართვას და 53% ვერა იყოს და შესაბამისად მოვიდეს ვადამდელი არჩევნები. აი, ყველაფერი აქეთკენ მიდის სამწუხაროდ. დიახ, ბატონო. დიახ, აუცილებლად დაუბრუნდებით უფრო უცლად გახარიას პოზიციონირებას, ასე ვთქვათ, პარტიის დაფუძნების დეტალს და ასე შემდეგ. ამ მხრივ საინტერესოა ბოლოთვეების განმავლობაში ძალიან ხანგრძლივი და გარკვეულწილად პოლიტიკური კრიზისის მომსწრენი ვართ საპარლამენტო არჩევნების შემდგომ პერიოდს გულისხმობთ და თანდათან ნახეთ თუ როგორ დაბრუნდნენ, უბრალოდ შევიდნენ ოპოზიციური პარტიები პარლამენტში. თქვენი შეფასება ვით რამ განაპირობა ოპოზიციური პარტიების ეს გადაწყვეტილება? წინსწრები ფაქტორი იყო ასევე ეგრეთ წოდებული მიშელის დოკუმენტი და ამ დოკუმენტსაც რო დავუბრუნდეთ კონკრეტულად, რამდენად განხორციელებადი პუნქტებია მოცემულ დოკუმენტში? ეს იმედი წინსწრები არ იყო, რამდენად გადამწყვეტი იყო. ოპოზიცია რაღაც მომენტში მიხვდა, რასაც ეუბნებოდნენ ყველა. მე პირველ რიგში, მე პირველ ნოემბერს მეუბნებოდი, რომ უნდა შეხვდეს პარლამენტში და ყველა უმრავლესობა და მათ შორის ევროპა, მაგრამ რაღაც ჯუტოვდნენ, რაღაც იყვნენ მაინც ნაციონალური მოძრობის ტყვეობაში და მძევლობაში და რაღაცნაირად ეგონათ, რომ თუ იტყოდნენ, რომ გაკლდებული არჩევნები საკმარისი იქნებოდა სიტყვები და მეტი არაფერი. საბოლოო ჯამში ოპოზიცია ვერაფერი ვერ მიიღო. მათი პრინციპი იყო შემდეგი, რომ ჩვენ არ შევდივართ პარლამენტში, იმიტომ რომ გაკლდებული არჩევნები და საჭიროა ვადამდელი არჩევნები. შევიდნენ პარლამენტში, ხმას არიღებენ გაკლდებაზე საერთოდ თიკოსა და ერთადერთი რა ვადამდელი არჩევნები რამაც შეიძლება გამოიწვიოს, ეს არის თუ ვერ აიღებს 53% ქართულოსნებს. ანუ სულ სხვა ოპერაა და სულ სხვა არიებს ღერიან დღეს. ერთადერთი შედეგი რა დადგა, რეალური ხელმოსაკიდის შედეგი, ეს არის რურუა გარეთ, ციხეში. ციხის გარეთა გამოვიდა. მელია რომ მელია, ისიც კი გარეთ იყო, როცა მათ ეს პირობა დადეს. ანუ მელია მერე შევიდა ციხეში სწორედ აი ამის გამო. რათა თავის ამ პირობის მიიღეს. ანუ პრაქტიკულად ოპოზიციამ სრული კატასტროფა განიცადა ამ მიმართულებით და ერთადერთი იჩხუბა, რათა რა, რომ მერე ევროპა შეხოწებოდა მიშელი, რომ თუ შეიძლება აგენ დოკუმენტი და შედი პარლამენტში, იმიტომ რომ იქა შენი ადგილი. ეს არის რეალობა, რა თქმა უნდა. ოპოზიცია დამარცხებულია რეალურად და ჩემ და სამწუხაროდ ქართული ოცნება იმშვენებს და ირგებს გამარჯვების მანტიას, ასულაც არ არის კარგი, იმიტომ რომ ქართული ოცნება აღარ სამწუხაროდ იქცეოდა, იმიტომ რომ ის ამოეფარა ოპოზიციას. ის სახელმწიფოზე კი აფრიკობდა, კორონავირუსზე, სიგარიბეზე, ფასებზე, მაღალ ფასებზე და ასე შემდეგ, ლარზე და ასე შემდეგ.
გაგარებად ფიქრობ და 1-2 კაცი კიდე როგორ შევდეთ უშუალოდ პარლამენტში და თელი 6-7 თვე ხო დამასლაპ ძია ბატონო ჩვენ წინასაბრისად ვთქვით რომ ძირითადი საკითხი საუბარსოთ ეს იყო შესვლა არ შესვლის საკითხი იყო მაგრამ ეხლა უკვე ვითარება გვაქვს რომ ნაციონალური მოძრაობა შევიდა თუმცა ისევ შარლ მიშელის თქვა დოკუმენტს რომ დაუბრუნდეთ ხელს არა წევრს ხო აი თვითონ ნაციონალური მოძრაობის პარლამენტში შესვლა ხო როგორ შეაფასოთ ისევ ტრიალებს გარჩევნების გარშემო ეხლა მოაწერს თუ არ მოაწერს ნაციონალური მოძრაობა ხელს ამ დოკუმენტს ჯანდაბამდის ზაქონია ნაციონალური მოძრაობას ქვეყანა ინგრევა რა დროს ეს არაწერენ და მოაწერენ ხელს ანუ ამ ეს არ უნდა იყოს თავარი თემა მილიონი საკითხებია ტურისტული სეზონი მოდის ტურისტები როგორ შემოვლენ 1000 საკითხები ეს ვაქცინაცია და ასე შემდეგ დამშულობა აქ ეხლა ამ თუჩი ნაციონალური მოძრაობა მოაწერს თუ არ მოაწერს ხელს არსებითი მშულობა არ აქვს მათ თავი ფასეს კიდე აქეთ გამადლიან რომ შევედით პარლამენტშიო და თან იგონებენ რაღაც ხილმას და ეშმაკობებს რომ სამაგიეროდ ჩვენ ხელს არ ვაწერთ იმას დოკუმენტს და არის შენი ჭირიმე ხელი მოაწერე ამ დოკუმენტს და ეხლა მთელი საქართველოს ამაზე ამის ხოცნაზეა გადასული რამდენი ხანი გავიდა დრო და მხოლოდ ტრიალებთ აი ამ უაზრო აბსოლუტურ უსაგნო და უნივთო კამათზე ვინ შედის და ვინ არ შედის როგორ არ შედის პარლამენტში. ამიტომ ვიღაც უფრო ნაკლები ინტერესი გვექნება თქვენ არა ჟურნალისტები რასაც ქვეყანაში ხდება იმას ამბობთ მაგრამ საზოგადოება რაც მეტად იცოცოთ აგვანებეთ თავი ხალხს რა გვაინტერესებს ჩვენ ნაციონალური მოძრაობა რას მოუწევს ხელს ქვეყნის ხვასაკითხებია მიპასუხე რატო არის ამ ასეთი ძვირი ყველაფერი და საერთოდ სიღარიბეს ასუშები და როგორ აპირებ გამოხუდიან კორონავირუსის პრობლემებიდან ხვასაკითხებია ჩვენთან და არა ეს საკითხები მაგრამ ხელისუფლება ძალიან ეფექტურად მიყავს აი აქ კენ ახლა როგორ მოაწერს თუ არ მოაწერს წამოგიდენია ხალხო ეს ნაციონალური მოძრაობა რა საშინად იქცება აი სულაფერი არაფერი არა ნულია რა რომ მოაწეროს ხოლმე არაფერი არ შეიძლება ეს როგორც როარ მოაწეროს ხოლმე არაფერი არ შეიძლება საერთოდ დიახ ბატონო პატა თქვენ უკვე გარკვეულწილად დაიწყეთ საუბარი იმის შესახებ თუ რა შანსები შეიძლება ჰქონდეს გიორგი გახარიას ასე ვთქვათ პროგნოზი როგორი შეიძლება იყოს ჩვენ ნახეთ დააფუძნა პოლიტიკური პარტია ერთგვარი საჯარო განცხადებებიც გააკეთა უკვე თქვენი შეფასებით როგორ პოზიციონირებს და რა შთაბეჭდილება დაგრჩათ პირადად თქვენ გასული დღეების განმავლობაში გაკეთებული საჯარო განცხადებებიდან მე უკეთეს ველოდი სიმართლე გითხრა გახარია უფრო მტკნარი გამოვიდა და უფრო ესეთი უხერხემლო ვიდრე მისი გუნდის წევრები მანამდე ვიდრე გამოჩნდებოდა მანამდე მეზრუშვილი ცალკე ლილუაშვილი უამრავი სხვა 4-5 აქტიური საყავთ მაგა სპიკერები რომლებიც საკუთ კაფიოდ აღღერებდნენ სასამართლოს პროცესს სასამართლოს პრობლემებს შარმიშელის სიტყვაზე ხელშეკულებაზე დამოკიდებულებას ევროკავშირის თუ ამერიკის შეერთებების ელჩებისა და მათ დამოკიდებულებას და გახარია აი ამ მათი მისი გუნდის წარმომადგენლებზე გასხვებით ძალიან წყალწყალა გამოვიდა და ძალიან ესეთი უკბილო და ასე ახლა კი ბატონო ეს მისი სტილი შეიძლება იყოს შეიძლება იმედი აქვს რომ ვინმე ამის გამო ხმას მისცემს პრობლემა მასში არაფერი არაა მაგრამ მეჭვენპარება რომ ეს მომგებიანი იყოს ის უკვე ძალიან პრინციპული ეხლა იმის მიმართ რაც ვერ გააკეთა რატო ვერ გააკეთა რატო წამოვიდა ჩვენ მაინც ვერ გავიგეთ რატო წამოვიდა თურმე ანუ აშკარად ეს ძალიან თვალსაჩინოა თურმე რაღაცა კორუფცია თურმე რაღაცა ნეპოტიზმი ეს ნუ გასაგებია მაგრამ რას აკეთებდა თვითონ რატო ვერ აკეთებდა რასაც ვერ აკეთებდა და ესა მოსასმენი და საზოგადოება მას ხარ შემოუდგეს მე გუნი ყავს ძალიან დაუკომპლექტებელი. თითქოს არაკავს დიპლომატები, თითქოს არაკავს ცნობილი ჟურნალისტები, რაც აუცილებელია ხოლმე ჟურნალისტები, თქო ჟურნალისტები, იმიტომ რომ ესი აი მაგათად თქვენი კატეგორიის ჟურნალისტები, თოქშოუბებისაც მიყავს და პოლიტიკა იციან კარგად, მისენი ძალიან კარგი დეპუტატები გამოდიან მე ეს არაერთხელ დორჯე ყოფილა. არა, როგორც ჟურნალისტი, არამედ როგორც პროფესიონალი პოლიტიკაში. არაკავს ეს რა ქვია, სხვა პარტიიდან წამოსული ხალხი, ეს შეიძლება შორი და ცუდა ჩანს ხოლმე, როცა ვიღაც სადღაც გადადის ერთი პარტია მეორე პარტიაში, მაგრამ ჩვენებრივი ამბავია. ამით ტრიბეს ხო პარტიებს ანუ ხოლოდ არიან პოლიციელები, ხოლოდ არიან უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლები და ხოლოდ არიან გუბერნატორების წარმომადგენლები, გუბერნატორები. ეს არის ხოლოდ უსაფრთხოება, უშიშროება, ეს არის ძალოვანი სტრუქტურები. აშკარად არასტორი მესეჯია გახარიას რით როგორ აპირებს დემოკრატიული პარტიის შექმნას. დემოკრატიას ლაპარაკი საერთოდ არაა. რაღაც ძალიან სახიფათო განცხადებებს გააკეთა ქაოსსა და დემოკრატიას შორის თითქოს, ხო? თითქოს ქაოსი იყო, მაგრამ დემოკრატია შეადარა ქაოსს, როცა 20 ივნისზე ლაპარაკობდა. ამიტომ აშკარად ეს ის პარტია არა, რომელიც დემოკრატიას ეზრუნებს. დიახ, ბატონო, მეჩნია მნიშვნელოვანი საკითხი. ასე დიახ, თქვენაც ძალიან სწორედ მნიშვნელოვანი საკითხია დისკუსიები და ასევე პარლამენტის ტრიბუნის გამოყენება და თვითონ
ამ უმნიშვნელოვანეს ინსტიტუციის გამოყენება იმ თვალსაზრისით, რომ მაქსიმალოდ მოხდეს ეგ ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რომელიც თითოეული მოქალაქისთვის არის თანაბრად მნიშვნელოვანი. ჩვენ მოდი თქვენთან საუბრისას ასევე ვახსენე ძალიან ბევრი მწვავე პრობლემა, რომელიც ამ პოლიტიკური პროცესების მიღმა ყოველდღიურობაში დგას, ხო? ანუ არ მინდა რომ გამორჩეს, ხო? ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი სოციალური პროტესტი გავიხსენოთ, ხო? ნამოხვანის პროცესი გავიხსენოთ, გავიხსენოთ გულისტანის გაფიცულები, თქვა ბორჯომი პროტესტი, ბორჯომში, ნაბეღლავში, თითქმის ყველგან, ხო? საინტერესო აი ამ საკითხზე მიუხედავად იმისა, რომ უკვე პარლამენტი ერთპარტიული არ არის, ხო? ცხარე დისკუსიები, ცხარე, თქვა დებატები, საუბრებს, რატომ ისე ვერ ხედავთ პარლამენტის დღის წესრიგში და რატო უხდება თუნდაც ადამიანებს პირამოკერილები მივიდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში საელჩოსთან და რაღაცა იმ იყვნენ, ასე თქვა, შეიძლება ითქვას რაღაც არასაკუთარი სახელმწიფოს, არამედ ჩვენი პარტნიორების იმედზეც ესე შეიძლება ითქვას. რატო ვერ ხდება სწორედ ამგვარი ცხარე საკითხების განხილვა პარლამენტში? თუ ჩვენი პოლიტიკოსების თავში არ არის სახელმწიფო, ჩვენ პოლიტიკოსებს თავში ხოლმე ხელისუფლებაში ყოფნა და თავისი ბიზნესების ბოდიში დაკრიშვა. ეს ამ თავი პრობლემა. როგორ შეიძლება ასეთი უნიკალური სოციალური მოვლენები, როგორც არის ნამახვანხესი, ბორჯომი და რაც ჩამოთვალეთ, არცერთი პოლიტიკური პარტია მას არ გამოეხმაურა. არცერთი პოლიტიკური პარტია არ შეეცადა მათი პოზიციების გაჟღერებას მართლაც თქვენ მართლმადიდებით მრავალპარტიულ უკვე პარლამენტში. ცალკე მიდის სოციალური პრობლემები და ცალკე მიდის ხელისუფლებისთვის ბრძოლა. წარფე საერთოდ რა ხალხთა, როცა ადგილობრივ არჩევნებში შეიძლება ბევრი აფსაკეთლის მოგვარება, იგივე ნამახვანხესის კონტექსში, რომ მოვიდეს პოლიტიკური პარტია, რომელიც იტყვის, რომ ხო, კი ბატონო, ნამახვანხესის ორგანიზატორები ჩვენ არ გვიკარებენ და არ უნდა პოლიტიკურები იყვნენ, კი ბატონო, მაგრამ ჩვენ მოვიდეთ, რათა მოვიდეთ ქუთაისის კუბაში, რა ქვია, საკრებულოში, მოვიდეთ წყალტუბო საკრებულოში, გავიმარჯოთ და შემდეგ უკვე დავეხმაროთ ამ ხალხს, რათა მათ თავიანთი სიმართლე გაიტანონ. ანუ ადგილობრივი არჩევნები შვენიერი მომენტია ასე დროს, რათა მათ მოახერხონ ჩაერთონ და ხარშაბუდგენ საზოგადოების მოძრობას. რაც არ უნდა მოგწოდეს, არ მოგწოდეს და კითხვები გქონდეს, არ გქონდეს კითხვები ნამახვანხესის გარშემო, ეს ხალხი გუსფელად იბრძვიან და რაღაც გარკვეული სიმართლისათვის. იქ ბევრი კითხვებია ხელისუფლების წინააღმდეგ, წინაშე და საჭირო ამაზე ვიღაცა დაეხმაროს ამ სიტყვების, ამ კითხვების გაჟღერებაში. თვითონ სამწუხაროა რომ არ მონაწილეობენ არჩევნებში, კარგი იქნება თუ თვითონ მიიღებენ მონაწილეობას, როგორც გაფიცულები და სხვადასხვა ამ სოციალურ ჯგუფის წარმომადგენლები, მაგრამ აბსოლუტურად გეთანხმებით რომ ეს ხალხი, ამ ხალხის ტკივილი აცდენილია მთლიანად, როგორც ხელისუფლების, ისე ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების დღესასწრიდან. ასეთ უბრალოდ ვერ ხედავენ ესენი. დე ბატონო, პარტა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ გემშვიდობები წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელს შევახსენებთ, პარტა ზაქარიაშვილთან, პოლიტოლოგთან ერთად საუბრობდით ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური და ასევე სოციალური საკითხების შესახებ და მაგრამ ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. ახლა კი გავიცნობთ ინტერნეტ ტექნოლოგიების თვითნასწავლ სპეციალისტს ივერი დუმბაძეს. ივერი ქედის მუნიციპალიტეტში, სოფელ კვაშტაში ცხოვრობს და წლებია ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო სახლიდან ვერ გამოდის. შესაბამისად პროფესიულ განვითარებასაც მხოლოდ საშინაო სივრცეში ახერხებს. ივერიმ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ადაპტირებული ხმოვანი პროგრამა შექმნა და ახლა მისი დახვეწისთვისაც სჭირდება მხარდაჭერა. ჩვენი მომდევნო ვიდეოდან გაიგებთ უფრო მეტ ივერის საქმიანობის, ინტერესების, ცხოვრების წესსა და ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ნახოთ ლევან დევაძის მიერ მომზადებული რეპორტაჟი. გამარჯობათ. მე ვარ ივერი დუმბაძე, გამოყენებითი კომპიუტერული პროგრამების დეველოპერი, 31 წლის დროებით უმუშევარი, ცხოვრობ ქედის რაიონ სოფელ კვაშტაში. ბავშვობიდანვე მქონდა ინტერესი კომპიუტერული ტექნოლოგიების მიმართ, ჯერ კიდევ 15-16 წლის ასაკში. პედაგოგიური საქმიანობით ვიყავი დაკავებული სადღაც 2 თვე, ანუ მასწავლებლობს უტარებდი IT ტექნოლოგიებში ტრენინგებს კვაშტის საჯარო სკოლაში. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ჩემი ჯანმრთელობა, ანუ მე შაქრიანი დიაბეტი ტიპი 1 თუ არ დაავადებული. უკვე 31 წელია დაბადებიდანვე დამიდასტურდა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხელისშემშელი ფაქტორი, რომ ვერ გავდივარ მე სახლიდან გარეთ. ჯანმრთელობის პრობლემების გამო გადავწყვიტე, რომ სახში მომეწყო ეს ყველაფერი. მე ამ ოთახს დავარქვი gaming paradise, ანუ gamer-ული სამოთხე. ეთერი იყოს თქვენი უზრუნველყოფა ჩემს gaming paradise-ში. აქ არის штаტივები, სხვადასხვა ტიპის მიკროფონის სამაგრები და ასე შემდეგ, ყველაფერი არის ჩემი ხელით აწყობილი. ხო, რაც შეეხება ზოგიერთ დეტალს, შევიძინეთ, რა თქმა უნდა, მაღაზიებში და ასე შემდეგ, მაგრამ უმეტესობა საკუთარი ხელით გავაკეთეთ, დიდი შრომა ჩავდეთ ამაში. სოფელში ასეთი რამე შეიძლება ცოტა სკეპტიკურად უყურებდეს ხალხი, მაგრამ
მე მაინც მინდა რომ რახან მე ვერ გავდივარ და სხვაგან ვერ ვაკეთებ ამ ყველაფერს. მინდა რომ ადგილზე დავეხმარო ხალხს, თუნდაც არაფრის საფასურად, უბრალოდ მინდა რომ დავეხმარო და აი ტელეფონების შეკეთება, კომპიუტერების შეკეთება, ეს ყველაფერი ვითავო საკუთარ თავზე. ეს არის მინიატურული კამერის შტატივი, რომელზეც ვაპირებ ვებკამერის დამაგრებას. ასეთი რაღაცები რა თქმა უნდა უცხოეთში იყიდება მაღაზიებში, მაგრამ მე რახან ვერ ვიყიდე და გადავწყვიტე რომ საკუთარი ხელით ამეწყო. ესეც არის გლუკომეტრის ჩხირების ცარიელი ყუთებისგან დამზადებული. ხო, ეს არის კამერის შტატივი, ანუ ტელეფონის სამაგრი არის. აქედან სამოყვარულო ვიდეოებს ვიწერ ხოლმე. ეს გავაკეთეთ ჩვეულებრივი ალუმინის ხერძისგან და დავამაგრეთ ზემოდან ტელეფონის დამჭერი, ანუ ფონ ჰოლდერი ქვია ამას იგივე. ფინანსებს რაც შეეხება, აი პირადი ხარჯებით რა, რასაც კაპიკაპიკზე ვაწებებდი და ბევრ სფეროში, არა მარტო ჩემს სფეროში, IT მიმართულებით მომუშავე სპეციალისტებისთვის, არამედ მთლიანად სოფლის მაცხოვრებლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხიანი ინტერნეტი. სოფელში შემოვიდა გარკვეული ტიპის ინტერნეტი, მაგრამ რა თქმა უნდა, არ არის ისეთი ხარისხის და სიჩქარის, როგორიც უნდა იყოს. ხარისხიანი ინტერნეტის არქონის შემთხვევაში ვერ ვიწერ იმ ფაილებს, რაც საჭიროა ჩემი საქმისთვის. უამინდობის დროს ძალიან დიდი პრობლემა იქნება და ასე შემდეგ, ამიტომ რა თქმა უნდა, ხარისხიანი ინტერნეტი გვჭირდება ჩვენი საქმისთვის. გარდა ინტერნეტისა, არის აი მაგალითად პროფესიონალური კამერები, შტატივები, პროფესიონალური განათებაც კი. ანუ ეს არის ყველაფერი არის ჩემი აწყობილი, ამიტომ ზოგიერთი რაღაცა ვერ აკმაყოფილებს ხოლმე იმ სტანდარტებს, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ეს რაღაცა პროფესიონალურად საქმე აკეთო. ანუ შუშუმოპირებს, როგორებიც არიან მაგალითად ხედველობა და კარგულები, არ აქვთ საშუალება კომპიუტერთან მექანიკური და პროგრამული ურთიერთობისა. გადავწყვიტე, გადავაკეთო კომპიუტერული პროგრამა, რომელსაც ქვია ლინქსმარკი, ანუ იგივე ჯარვისი, რომელიც ხმოვან ბრძანებებს იღებს და ამით შეიძლება რომ დისტანციურად მართოთ კომპიუტერი ისე რომ მასთან მექანიკური ან ვიზუალური კონტაქტი არ დაგჭირდეს. Hello Romy. Hello boss. Scan all the new section Romy. All new section scan damage no. ხო, ანუ ყველა სექცია დაასკანერა და დაზიანებები ვერ იპოვა. რაც ბრძანება მივეცი ის გააკეთა. მოგეხსენებათ რომ ყველა პროექტის მისაღწევად საჭიროა გარკვეული ტიპის ცოდნა და გამოცდილება. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ამ ყველაფრის მისაღწევად მჭირდება შესაბამისი ტიპის სწავლა განათლება. მე პროფესიონალური განათლების საშუალება არ მქონია, რა თქმა უნდა, თვითნასწავლი გახლავართ და IT სფეროშიც დამოუკიდებლად მივახციე ჩვენ რაღა გარკვეულ სიმაღლებს, რა თქმა უნდა. და კიდევ მინდა რომ წინ წავიდე და უფრო და უფრო დავხვეწო ჩემი მიმართულება. სოფელში არის უამრავი ინფრასტრუქტურული პრობლემა, მაგალითად არ გვაქვს წყალი, არ გვაქვს ინტერნეტი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ერთი და იგივე პასუხი ისმის ყველგან, რომ მომავალ წელს იქნება გათვალისწინებული და ასე შემდეგ, ასე რომ ვეროდები ჩვენს მომავალ წელსაც და იმედი მაქვს რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით წავა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ხარს დაგვიჭერს. ახალგაზრდობას, რომლებიც სოფელში არიან და ჯერ კიდევ ფიქრობენ ქალაქისკენ წასვლას, მე ვურჩევდი რომ აი შესაბამისი ცოდნა და გამოცდილება მთავარი თორემ საქმის კეთება ყველგან შეიძლება და ვურჩევდი რომ არ დანებნენ, არ ჩაიქნიონ ხელი საკუთარ მომავალზე, მაქსიმალურად აითვისონ ის მიმართულება, რაც მათ აინტერესებს და უნდათ და წარმატება გარანტირებული იქნება. ორგანიზაცია საურსას პროექტის ფარგლებში ქალთა საინიციატივო ჯგუფებმა აჭარის სამ მუნიციპალიტეტში, ქედაში, შუახევსა და ხულოში ჯამში 6 საბიუჯეტო პროგრამა მოამზადეს. შესაბამისი პროგრამები მიმართულია აღნიშნულ მუნიციპალიტეტებში ქალთა მონაწილეობის გაზრდისკენ და იმისკენ, რომ ზოგადად ადგილობრივ ცხოვრებაში ქალები უფრო აქტიურად ჩაერთონ. გარდა ამისა, საინიციატივო ჯგუფების მიერ მომზადებული პროექტები ხელს შეუწყობს ადგილზე ქალების ეკონომიკურ გაძლიერებას და საკუთარი ცოდნისა და უნარების უკეთ რეალიზებას. მარიამმა მომზადა თქვენთვის ჩვენი შემდეგი რეპორტაჟი, წარმოგიდგენთ მას და ისევ აჭარის რეგიონის თემით განვაგრძობთ საუბარს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქედის მუნიციპალიტეტში, კულტურის სახლში, სადაც გამართა პროექტი ქალები დემოკრატიული ჩართულობისთვის შემაჯამებელი ღონისძიება. ამ პროგრამის ძირითადი მიზანი გახდათ დასაქმებული და სამუშაოს მაძიებელი ქალების აქტიური ჩართულობა რეგიონის მაღალმთიანი აჭარის განვითარების პროცესებში. ჩართული იყვნენ როგორც სამუშაოს მაძიებელი დაუსაქმებელი ქალები, ასევე მუნიციპალიტეტში დასაქმებული
ქალები 25-დან 55 წლის ჩათვლით. თავად ქალებმა 6 საინტერესო ჯგუფი შეიქმნა, ქალებმა შექმნეს საბიუჯეტო პროგრამები. სულ მალე საინტერესო ჯგუფები წარადგენენ ამ საბიუჯეტო პროგრამებს უშუალოდ საკრებულოს ხსნომებზე. ჩავატარეთ კვლევა საჭიროების მიხედვით, თუ რა ჭირდებოდათ ამ სოფელში ქალებს და გამოიკვეთა, რომ ანუ მიუხედავად იმისა, რომ არის ძალიან ბევრი რაღაც პროგრამა, პროექტი, სადაც შეუძლიათ რომ განაცხადი შეიტანონ და დაფინანსდნენ, აღმოჩნდა, რომ არიციან როგორ უნდა დაწერო თქვა განაცხადი, როგორ უნდა მოემზადონ ამ ყველაფრისთვის და სწორედ ჩვენი პირველი საფეხური იქნება ასე ვთქვათ ეტაპი, რომ აი ამ კუთხით ვიმუშაოთ, დავეხმაროთ მათ ბიზნეს პროექტების წერაში, იდეების გადაკვალიფიცირებაში და ასევე უკვე არსებული მცირე და დამწყები ბიზნესის ხელშეწყობა ბაზარზე გატანა და ასე შემდეგ. არ ქონდათ სანდოობა, რომ კაი, ახლა არაფერი წახლავს დაეკარგებით, თუმცა ზუსტად ამიტომ გვინდა, რომ ბოლომდე მივიყვანოთ ეს პროექტი, რა თქმა უნდა, ჩვენი მერის დამსახურებით. ძალიან ბევრი ქალი ყავს, რომელიც დაავადებულია ზუზუს კიბოთი, პირადად მეც ძალიან ახალგაზრდა ასაკში უკვე გაკეთებული მაქვს ოპერაცია და მე თვითონ ვარ ონკოლოგიური დაავადების მსხვერპლი, თუმცა დღეს ღმერთს მადლობა, რომ ექიმთან დროულად მისვლით და გამოვლენით დღეს მე ცოცხალი ვარ. ჩვენი პროექტი ითვალისწინებს დარწმუნებას იმაში, რომ რაც შეიძლება მეტმა ქალმა უნდა გაიარო სკრინინგ პროგრამა. მართალია, სახელმწიფოს აქვს უკვე ეს პროგრამა, თუმცა შეზღუდულია ასაკობრივი ჯგუფები. ჩვენი პროგრამა ითვალისწინებს 20 წლიდან ზემოთ. ჩვენ შევიმუშავეთ პროექტი, საბიუჯეტო პროგრამა, რომელიც იყო ქედის რაიონში წარმოებული პროდუქტის გასაღების ბაზარი. ქედაში გადმოგვეცემოდა შენობა, სადაც ადგილობრივი წარმოებული პროდუქტი შეინახებოდა და ასევე გაიყიდებოდა. ვცდილობ და ჩემი ჯგუფის წევრებთან ერთად ვმუშაობ ამ პროგრამაზე და ალბათ მალე დაგვიფინანსებენ ამ მომავალი წლიდან და შევძლებთ, რომ ქედის რაიონში მცხოვრები ქალბატონების წარმოებული პროდუქტი გასაღდეს ადგილზე და არ მოუწიოთ მათ მეტი შრომა და მეტი ჯაფა. გავედით საზოგადოებაში, გამოვიკითხეთ, თუ სად არისო ტრანსპორტი, რომელ სოფელში არისო ტრანსპორტი. აქ 64 სოფელი დასახელდა, აქედან 15 შევარჩიეთ მნიშვნელოვანი, რომელიც უფრო რომელიც უფრო არ არის და სულ საერთოდ არ დადის. არ ქონდათ ქალბა, არა მარტო ქალბატონებს, მამაკაცებსაც, მოსწავლეებსაც, რომ ჩამოსულიყვნენ თუნდაც ქედის ცენტრამდე, მიიღოთ ჩვეულებრივად დასაქმებულიყვნენ, შემდეგ ჩვეულებრივი პრობლემები, ყოფითი პრობლემები გადაეჭრათ, ჩართულიყვნენ სხვადასხვა სახის ღონისძიებებში, წრეებში და განეხორციელებინათ თავიანთი მიზნები. წარმოვადგენდი შემდეგ თემას, ეს არის ფსიქოლოგის მომსახურება ხულოს მუნიციპალიტეტში. ამ ეტაპზე ხულოს მუნიციპალიტეტში არ არსებობს საერთოდ ფსიქოლოგის მომსახურება და მხოლოდ ეს გათვალისწინებული არის ქალბატონებისათვის, ანუ ძალადობის მსხვერპლი ქალებისათვის და ზოგადად იმ ქალბატონებისთვისაც, ვისაც თუ კონკრეტულად ისაჭიროებათ. არსებობს ძალიან ბევრი სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, არსებობს ძალადობის ძალიან ბევრი პრობლემები, რაც არ შეუძლიათ, რომ აი ქალბატონმა გამოვიდეს და თავისი პრობლემა აღიაროს საზოგადოების წინაშე და ამით გული მოიღოს. როდესაც კვლევებს ვაწარმოებდით, უმეტესობა ქალების თავს იკავებდა, უფრო თავშეკავებული იყო, პასუხები გაეცა იმ კითხვებზე, რაც ჩვენ გვაინტერესებდა, მაგრამ გამოიკვეთა ერთი რამ. უმეტეს ქალს ძუძუს კიბოს პრობლემა გაჩნდა, ანუ რეპროდუქციული პრობლემები იყო უფრო მეტად წინ წამოწეული და როდესაც დავაკვირდით და კითხვებს ვამდით, აღმოჩნდა, რომ უმეტეს შემთხვევა იყო ნაადრევი ქორწინების შედეგად გამოწეული. გვინდა მოვიწვიოთ სპეციალისტები, რომლებიც გასვლით პროგრამებს სკოლებში, საშუალო ასაკის მოსწავლეებში, არა მარტო გოგონებთან, დავამატებ ამას და გავამახვილა ყურადღებას, მშობლებთან, სოფლის კლუბებში, ანუ სადაც შეიძლება შეხვედრა შედგეს, ყველგან ვაპირებთ მისვლას მოწვეული სპეციალისტებით. ჩვენ გვინდა და პრაქტიკა დაგვენერგა, როდესაც მოქალაქენი ხდებიან უკვე აქტიური თანამონაწილენი, თუ როგორ უნდა დაიხარჯოს მუნიციპალიტეტში ბიუჯეტი. ქალებს საშუალება ქონოდა დამზღდარიყვნენ გადაწყვეტილების მიმღებირებთან, მერებთან, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეებთან, ან შესაბამის კომიტეტებთან და საკრებულოში წარედგინათ იდეა, რატომაც იქედან გამომდინარე, რომ უკვე თავიანთი შრომა ყოფილიყო ყველაზე ხელმისაწვდომი, ხო?
პირველი ივნისი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე მრავალი ქვეყნისა და სახელმწიფოსთვის ერთგვარი შეხსენება თუ რამდენად რეალიზებულია ბავშვთა უფლებები და თავისუფლებები. სად არიან ბავშვები, გრძნობენ თუ არა თავს უსაფრთხოდ, რამდენად არის მათი საუკეთესო ინტერესი გათვალისწინებული, ღირსება დაცული და კეთილდღეობა უზრუნველყოფილი. ეს კითხვები უკვე თვეზე მეტია სახალხო დამცველის აპარატსა და ბავშვთა უფლება დამცველებს საქართველოში ნინო წმინდის ბავშვთა პანსიონის მისამართით აქვთ. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო დღეების განმავლობაში ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის ფაქტების გარდა სექსუალური ძალადობის შემთხვევების შესახებ გასაჯაროდა ინფორმაცია, პანსიონის კარი კვლავ დახურულია რიგი მედია საშუალებებისთვის და სახელმწიფო კვლავ დუმილს არჩევს. რა ხდება ნინო წმინდის ბავშვთა პანსიონში? თემაზე ჩვენ ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტს ანა აბაშიძეს გავესალმებით. ანა, მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. 1 ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს თბილისში მთავრობის ადმინისტრაციასთან გაიმართა აქცია სახელით რა ხდება ნინო წმინდის პანსიონში. უკვე ერთ თვეზე მეტია, რაც მიმდინარეობს ამ თემაზე საჯარო დისკუსია სხვადასხვა მედია საშუალებით. ვიგებთ ცნობებს იმის შესახებ, რომ 15 აპრილის შემდეგ ცდილობს სახალხო დამცველი შევიდეს, ასე ვთქვათ, პანსიონში, შეისწავლოს ბავშვების მდგომარეობა, იქ არსებული რეალობა, თუმცა ეს ვერ ხერხდება მიუხედავად 7 მაისს გაეროს მიერ გამოცემული გადაწყვეტილებისა. ამ მოცემულობით რა ვიცით იქ არსებული მდგომარეობის შესახებ და ზოგადად ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობის შესახებ ნინო წმინდის პანსიონში? მოგესალმებით, მადლობა ჩემი მოწვევისთვის. ყველანი ვადევნებთ თვალს ამ პროცესებს, რომელიც პრაქტიკულად უპრეცედენტოა, შემიძლია ვთქვა, ამ მასშტაბის. და უპრეცედენტოა იმ თვალსაზრისით, რომ სახელმწიფო განსაკუთრებულ იგნორს იჩენს სწორედ ამ ფაქტებთან იმართებაში. თქვენ სწორად ბრძანეთ. უკვე თვეზე მეტია გასული, რაც სახალხო დამცველი არ შეუშვეს იმ დაწესებულებაში, სადაც მას კონსტიტუციითა და ორგანული კანონით დაშვების არათუ უფლება, არამედ ვალდებულებაც კი აქვს. ის ამონიტორინგებს წელიწადში ერთხელ სულ მინიმუმ გეგმიურად ყველა დახურული ტიპის დაწესებულებას და ბავშვთა სახლებს. ამის გამო ის უბრალოდ რო არ შეუშვეს სახალხო დამცველი, ჩვენ მივმართეთ სასამართლოს, ქვეყნის ეროვნულ სასამართლოს და სასამართლომ სამწუხაროდ გაიმეორა იგივე რიტორიკა, რასაც საუბრობს სამწუხაროდ მეუფე სპირიდონი. სასამართლომ თქვა კონკრეტულმა მოსამართლემ, რომ მე არ ვიცი რა ხდება ბავშვთა სახლში და არც ვთვლი საჭიროდ, რომ ვინმე მიცოდეს რა ხდება ბავშვთა სახლში. ამის შემდგომ ჩვენ, რა თქმა უნდა, მივმართეთ საერთაშორისო მექანიზმებს, ბავშვის უფლებათა კომიტეტს, რომელმაც, რა თქმა უნდა, ადეკვატური რეაგირება განახორციელა და ძალიან მალე, რამდენიმე დღეში, გამოსცა შესასრულებელი დროებითი ღონისძიებისთვის, ეგრეთ წოდებული განკარგულება, შეგვიძლია დავარქვათ, და სახელმწიფოს მოსთხოვა უზრუნველყო სახალხო დამცველის შესვლა დაწესებულებაში. თუმცა ამის შემდგომაც კვლავ დუმს სახელმწიფო. თავად ეს არის პროცედურული ნაწილი, რომელიც ცხადზე ცხადია, მაგრამ მეორე მთავარია ალბათ რა ინფორმაცია გვაქვს ამ ბავშვთა სახლის შესახებ. ამ ბავშვთა სახლის შესახებ ჯერ კიდევ მაშინ, როცა ზესტაფონში არსებობდა, სანამ ნინო წმინდაში გადმოიტანდნენ იგივე ბავშვთა სახლს, და ეს პერიოდი იწყება დაახლოებით 2006-2007 წლიდან. სახელმწიფო და სახალხო დამცველი ფლობს ინფორმაციას მტკიცებით ფორმით, შეგვიძლია ვთქვათ, იმ დარღვევების შესახებ, რაც ამ სახლში თავიდანვე იყო. ეს არის ბავშვებთან დაკავშირებით არასათანადო მოპყრობა, ეს არის ბავშვების უფლების დარღვევა იმ თვალსაზრისით, რომ პრაქტიკულად აღურიცხავი, არნერი დოკუმენტი არ არსებობდა ბავშვებთან დაკავშირებით, მათ შორის დაბადების მოწმობა, პირადობის მოწმობა და ასე შემდეგ. ბავშვებს არ ჰქონდათ წვდომა არანაირ, ესე ვთქვათ, სერვისებზე, რომელიც სახლს გარეთ საზოგადოებაში არსებობს. ბავშვები საუბრობდნენ მათთან დაკავშირებით არაჰუმანურ მოპყრობაზე, მათ შორის, ვთქვათ, დაჯის მიზნით მეტანიების კეთება, საკვების აკრძალვა, ოთახიდან გასვლის აკრძალვა, სხეულებრივი დაჯა, დაჩოქება, ჩოქვით, პირობითად, სხვების თანდასწრებით, და ეს მნიშვნელოვანია, დამამცირებელი ასპექტი აქვს, სხვების თანდასწრებით, ვთქვათ, გარკვეულ სივრცეში
ჩოქვით გადაადგილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ თემასთან დისკუსიებმა ასევე კიდევ ერთხელ დაგვანახა დეინსტიტუციონალიზაციის პროცესის სრულად განხორციელების მნიშვნელობა და საჭიროება. აი, როდესაც ბავშვ თავშესაფრის პანსიონის მსგავსი დიდი ზომის დაწესებულებებში უხდება ცხოვრება, რატომ არის მსგავსი პრაქტიკა დაუშვებელი, რა სახის ძალადობასთან თუ მხრივ, ასე ვთქვათ, ბავშვთა უფლებების დარღვევასთან გვაქვს ამ დროს საქმე? დეინსტიტუციონალიზაციის რეფორმა დაიწყო 2004 წელს. ეს პროცესი არ შეეხო რელიგიური კონფესიების მიერ მართულ ორგანიზაციებს. რაც შეეხება ზოგადად რატომ არის ცუდი ეს დაწესებულება, ამაზე ბევრი უნდა ვილაპარაკოთ. პირველ რიგში ბავშვზეა საუბარი და ეს ჩვენ კარგად უნდა გავიაზროთ. ბავშვებს როცა ვსაუბრობთ, გულისხმობთ ერთი კვირის, ორი კვირის ბავშვებზე, 18 წლამდე. მრავალფეროვანია კონტინგენტი ბავშვებისა, რომლებიც ამ პანსიონატში ცხოვრობენ. თავისთავად პანსიონატი, დიდი ზომის პანსიონატი, ეს არის დიდი რეზიდენტული, ანუ 24 საათიანი ზრუნვის დაწესებულება, სადაც არ არის ინდივიდუალური და პირადი ცხოვრების შესაძლებლობა, პრაქტიკულად შეგვიძლია გითხრათ. არსებობს დიდი, ესე ვთქვათ, შენობები ამ დაწესებულებაში, სადაც ასობით ბავშვი ცხოვრობს. ოთახები, სადაც ათობით ბავშვია განლაგებული. ადამიანებს ბავშვებს არ აქვთ პირადი სივრცე. ბავშვებს არ აქვთ შესაძლებლობა ჰქონდეთ ინდივიდუალური ურთიერთობები, მათ შორის თანამაცხოვრებლებთან, დაწესებულებაში მყოფ ადამიანებთან. ის არ არსებობს. არ არსებობს მათ შორის პირადი სივრცე იმ თვალსაჩინოდ, რომ მათ არ აქვთ მაგალითად ადგილი, სადაც შეიძლება განმარტოვდნენ. გარდა ამისა, როდესაც ათეულობით და ასეულობით ბავშვი ცხოვრობს ერთ სივრცეში, ბავშვზეა ლაპარაკი, სხვადასხვა ასაკის ბავშვზეა საუბარი, შეუძლებელია, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ამ ბავშვების აღზრდა იყოს ჰარმონიული, დისციპლინა იყოს დამყარებული ჰუმანური გზებით და აღზრდის მეთოდები შეესაბამებოდეს ადამიანური აღზრდის მეთოდებს. შეუძლებელია ამის გაკეთება, როდესაც არის 2-3 აღზრდელი, თუნდაც 5, და ბავშვი არის რამდენიმე ათეული. აქედან გამომდინარე, როგორც წესი, დისციპლინის უსაფრთხოების და სხვადასხვა კეთილი მიზნებისთვის პერსონალი იყენებს ძალას. იყენებს ისე ძალას, რომელიც კივილს განაცდევინებს ბავშვებს, მათ ღირსებას ლახავს და ეს არ არის ახალი. ეს არ ეხება მხოლოდ მეუფეს პირიდონის მართულ დაწესებულებას. ძალიან ბევრი გარემოება გამოიკვეთა, რაც საყურადღებოა, როდესაც ვსაუბრობ დიდი ზომის დაწესებულებებზე და იქ მცხოვრები ბავშვების უფლებრივი მდგომარეობის შესახებ. თქვენ როგორც აღნიშნავთ, გაქვთ გამოცდილება, როდესაც იყავით სახალხო დამცველის წარმომადგენელი და გქონდათ ვიზიტი სხვადასხვა მსგავს დაწესებულებაში. აი, თქვენი დაკვირვებით და იმ პერიოდის შეფასებით, როგორი იყო ამ ბავშვების ფსიქოსოციალური, ემოციური მდგომარეობა? მე დაახლოებით 8 წლის განმავლობაში პრაქტიკულად ყოველდღიური შეხება მქონდა ბავშვებთან, რომლებიც ცხოვრობდნენ სხვადასხვა ტიპის ბავშვთა სახლებში. მონიტორინგს ვახორციელებთ, სისტემურ მონიტორინგს, რაც გულისხმობს იმას, რომ მარტო მე კი არა, გუნდი ვამოწევდით სიტუაციას დაახლოებით 5-7 ადამიანისგან შემდგარი. სხვადასხვა პროფესიონალებს, იქნებ ექიმები, ფსიქოლოგები, ფსიქიატრები, იურისტები, ოკუპაციური თერაპევტები, სოციალური მუშაკები და ასე შემდეგ. ანუ აქ არ არის საუბარი მხოლოდ ერთი ადამიანის მხრიდან მონიტორინგის გახორციელებაზე. მაგალითისთვის მინდა გითხრათ, ზოგადად რო შევდიოდეთ ბავშვთა სახლებში, ატმოსფერო, რომელიც იქ არის, დამთრგუნველი, როგორ გითხრათ, მოწყენილი გარემო, პირდაპირ გიქმნით შთაბეჭდილებას, რომ თქვენ იმყოფებით ადგილასაც ბავშვები არ უნდა იყვნენ. დამერზმეთ, არავინ არ უნდა იყოს გარემოში, მაგრამ ბავშვები განსაკუთრებით არ უნდა იყვნენ. პირველი ნიშანი იმისა, რომ ბავშვებს არ აქვს სითბო, აკლიათ ოჯახური გარემო, აკლიათ მშობლების და მშობლური დამოკიდებულების გამოცდილება, იგრძნობა მაშინ, როდესაც პირველივე ნაბიჯი შედგამთ ამ დაწესებულებაში. ბავშვები, რომელიც არის აბსოლუტურად უცხოები, არ გიცნობენ და პირველად ხედავენ, მორბიან და გეხუტებიან. და კიდევ ერთხელ ამბობ, ეს იმიტომ არა, რომ ჩვენ განსაკუთრებულ უყვარვართ, ან განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს. ენატრებათ ასეთი სიახლოვე ადამიანებს. ოფლიო შეთანხმდა, რომ დიდი ზომის ბავშვთა სახლები არის უკან ჩამოტოვებული გამოცდილება.
ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო ამისგან ტრავმა. არსებობენ ცნობილი პოლიტიკოსები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც როგორ ჭირის დღეს ასე იხსენებენ ბავშვთა სახლში გატარებულ დღეებს. საქართველო არ არის გამონაკლისი და მე პირადად ყოველდღე მიკავშირდება მიკავშირდებიან ადამიანები, რომლებიც გაზრდილები არიან სხვადასხვა ბავშვთა სახლში და ხმის კანკალით იხსენებენ იქ გატარებულ პერიოდს. სახელმწიფოს მხრიდან დუმილი თქვენ როგორ განმარტავთ რას ნიშნავს ეს დუმილი და ასე ვთქვათ კმედითი ნაბიჯებისგან თავშეკავება და მეორე მხრივ საინტერესოა გაეროს ბავშვთა უფლებების კომიტეტის მიერ გამოცემული დასკვნის უგულებელ ყოფა როგორ შეიძლება აისახოს ასე ვთქვათ ჩვენს ქვეყანაში ბავშვთა უფლებრივ მდგომარეობაზე ბავშვთა უფლებათა კომიტეტის იურისდიქცია ჩვენზე ოფიციალურად ვრცელდება. ეს არ არის მხოლოდ შეტყობინება პარტნიორებისთვის, ეს არის ოფიციალური მიმართვა, რომლის უფლება ჩვენ გვაქვს საქართველოს პარლამენტის მიერ რატიფიცირებული ოქმის გამო. სწორედ აი ამ სავალდებულო მექანიზმის პროცესში ვართ. და აი ამ სავალდებულო მექანიზმის პროცესში უთხრა კომიტეტმა, რომ არის საგანგაშო ვითარება, პრაქტიკულად გადაუდებელი საჭიროება, დაუყოვნებლივ გაიღოს კარი მონიტორინგის ორგანოებისთვის. ეს არის სულ მცირე, რაც ახლა დაუყოვნებლივ უნდა გაეკეთებინა სახელმწიფოს. და პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში სახელმწიფოს ევალება იზრუნოს ზრუნავა მოკლებულ ბავშვზე, იზრუნოს იმ სტანდარტების გათვალისწინებით, რაც არსებობს საერთაშორისო დონეზე. პირდაპირ ეკრძალება ბავშვთა სახლების გახსნა, როგორც საერთაშორისო, ისე ქვეყნის შიდა კანონმდებლობით, პირდაპირ არის მოწესრიგებული სალიცენზიო პირობების დარღვევის დროს, რომელთაგან ერთ-ერთი არის ომბუდსმენის არ შეშვება დაწესებულებაში, ამოქმედოს ლიცენზიის შეჩერების და ბავშვების გაყვანის პროცედურა აი ამ დაწესებულებიდან. დიდი მადლობა ანა ინტერვიუზე თანხმობისთვის, დროისთვის და ზოგადად ბავშვთა უფლებების დაცვის საკითხებზე აქტიური მუშაობისთვის და ბრძოლისთვის. დიდი მადლობა თქვენ, თქვენი საქმიანობისთვის, ძალიან ვეხმარებით ერთმანეთს და ყველა ერთად ბავშვებს ნჯერა. საფლავ მცხოვრები ქალებისთვის ყოველდღიურობა კიდევ უფრო მძიმე და შრომატევადია. პლუს ამას, როგორც წესი, ქალები საქართველოში არ ფლობენ საკუთრებას, არ აქვთ უსაფრთხო და დაცული სივრცეები საკუთარ გულისტკივილზე სასაუბროთ. ისინი გაცილებით მეტად განიცდიან საზოგადოებრივ წნეხს და მორალურ ზეწოლას მთელ რიგ საკითხებთან მიმართებაში. სწორედ ამ და სხვა მომიჯნავე საკითხებზე გესაუბრებათ ხულოში მცხოვრები მადონა ბოლქვაძე. ჩვენ გთავაზობთ ამ ვიდეოს, გიტოვებთ ასევე ერთმანეთს კი შევხვდებით შემდეგ ხუთშაბათს 19 საათზე. ნახვამდის. ქალმა დამოუკიდებლად ღირსეულად და სრულფასოვნად იგრძნოს თავი, ხელ თუნდა ქონდეს ის ბერკეტები, ის თუნდაც ფინანსური ნაკვეთის მესაკუთრეც უნდა იყოს ქალი, ქალსაც უნდა ქონდეს უფლება იმისი, რომ თავისი აზრი წამოაყენოს და მისი აზრი იყოს გასათვალისწინებელი. ქონებრივი მართველი და თუნდაც მიწის მესაკუთრე ხში შემთხვევაში და 80% არის კაცი ოჯახში და ის ფაქტურად მშრალზე გამოდარჩება ცხოვრებაში. უნდა ქონდეს უფლება იმისი, რომ თავისი აზრი წამოაყენოს და მისი აზრი იყოს გასათვალისწინებელი. კიდე დავამატებდი იმას, რომ სივრცე უნდა იყოს, რესურსი უნდა იყოს ქალებისთვის შექმნილი, სადაც ქალები რაღაც ინფორმაციას მიიღებენ, თუნდაც იმიტომ რომ ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ინფორმაცია გაქვს, შემდგომ ხდება ქმედება და ასე შემდეგ. ფსიქოლოგიურ ძალადობაზე, ფინანსურ ძალადობაზე, ბავშვთა მიმართ ძალადობაზე თვალი დღემდე არის ტაბუდადებული. გვაქვს პროექტი აღებული, სადაც ვითხოვთ ხულოში, რომ იყოს ფსიქოლოგის მომსახურეობა, რომელი ფსიქოლოგიც მოემსახურება ძალადობის მსხვერპლ ქალბატონებს, ბავშვებს და არამხოლოდ ძალადობის მქონე ქალებისთვის იქნება ეს. ფსიქოლოგი ფიქრობ, რომ ყველა სჭირდება ყველა ადამიანს და ამხრივ ამის შესაძლებლობა და ხელმისაწვდომობა ექნება ხულოში ადამიანებს, თუკი ეს პროექტი განხორციელდა და სისრულეში თუ მოვიდა. ქალთა ოთახი არის ზოგადად სივრცე, სადაც ვიკრიბებით მანდილოსნები ხოლმე, ტრენინგები ტარდება, საინფორმაციო შეხვედრები ტარდება, გასვლითი ღონისძიებები ხდება ხოლმე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. მე სხვადასხვა მეწარმეებს ვხვდებით და ინფორმაციას ვიზიარებთ. ერთგვარი კომუნიკაცია ჩამოყალიბდა ხულოში ქალბატონებს შორის, მინდა გითხრათ.
პრობლემები არის ის, რომ ყველგან არის არამხოლოდ ხულოს მუნიციპალიტეტში დასაქმების პრობლემა, ვინც დაუსაქმებელია, ცდილობს სადმე თავი დაემკვიდროს და რეალიზებული იყოს. ხშირ შემთხვევაში ქალები იმიტომ არ საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე, რომ მეზობელი რას იტყვის, ნათესავი რას იტყვის, ვინ ამას როგორ გაიგებს. ამ ყველაფერს გაურბიან ქალბატონები და აქედან გამომდინარე არ საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე და თავისი ჯანმრთელობის ფასად ამ ყველაფერს ითმენენ. რაც ფიქრობ, რომ რა თქმა უნდა არასწორია და არ არის მართებული. ვიღაცისთვის ეს არასწორი ნაბიჯი იქნება, ვიღაცისთვის მართებული იქნება და გეტყვის, რომ ყოჩა, ეს გადაწყვეტება რომ მიიღე, მართალი ხარ ამაში და მხარს გიჭერ. ხარ დაჭერა თუ წამოვა ქალებისგან, ამას არაფერი არ ჯობია, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემის აზრით, ქალებმა ერთმანეთს ხარი დაუჭიროთ, ერთგვარი სოლიდარობა გამოუცხადოთ. შეიძლება ხმა მაღალინა თქვამია, არ ვიცი, მაგრამ ფიქრობ, ეს ქალებს გვაკლია და თუ დავდგებით ერთმანეთის მიმართ, უფრო მეტად გავაძლიერებთ და მეტი ქალი ვიქნებით. ძლიერი ქალი კიდე ძლიერ ეკონომიკას წარმოადგენს.